Pasuhops ekibi. Საღამომშვიდობის ეთერშია გადაცემა პასუხობს ექიმი, მე კი მისი წამყვანი დოკა ბაღათურია ვარ. ქვეყანაში არსებული მძიმე ეპიდვითარების ფონზე სულ უფრო და უფრო რთული ხდება ოჯახის ექიმებთან დაკავშირება. სწორედ ამიტომ რეგიონალურ მაუწყებელთა ალიანსი ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით გთავაზობთ გადაცემას „პასუხობს ექიმი“. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით პირდაპირ ეთერში თქვენს კითხვებს კვალიფიციური მეთ პერსონალი უპასუხებს. მე შეგახსენებთ, რომ გადაცემაში ექიმებისა და ეპიდემიოლოგების ჩართულობაზე საქართველოს დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო ველყოფს ამასთან ერთად უნდა შეგახსენოთ ისიც, რომ მოქმედებს ცხელი ხაზი 557-37-37. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ცხელ ხაზზე და პირდაპირ ეთერში დაუსვათ კითხვები მეთ პერსონალს. გარდა ამისა, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ კითხვები მეცხრე ტალღის Facebook გვერდზე და ჩვენ აუცილებლად თითოეულ მათგანს გავაშღერებთ პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის ფოთის ცენტრალური საავადმყოფო ბომონდის COVID ექიმი თერაპევტი ილია ჭუმბაძე. მოგესალმებით ბატონო ილია, პირველ რიგში მადლობას გიხდით გადაცემაში ბრძანებისთვის. ჩვენ პირველად ხვდებით ერთმანეთს კამერის წინაშე. ძალიან მაინტერესებს, როგორ შეაფასებთ ზოგადად COVID ვითარებას ქვეყანაში და იმ, ასე ვთქვათ, გაუქმებულ რეგულაციებს, რომლებიც სახეზე გვაქვს. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება COVID ვითარებას საქართველოში და ჩვენს რეგიონში, შემსუბუქება იგრძნობა ნამდვილად. Ну, გამოწეულია ეს ყველაფერი იმის გამო, რომ ვირუსი არის ნაკლებად აქტიური, ასე ვთქვათ, მე ლეტალობრივი, აგრესიული. ავადმყოფები უფრო სწრაფად გადაიტანენ ხოლმე დაავადებას. გავრცელება, თვითონ ვირუსის გავრცელება ვერ ხდება ფილტვის ქსოვილში სტატისტიკურად ისე სწრაფად, როგორც ხდებოდა წინა ვირუსის შემთხვევაში. ძირითადად ყველგან იგრძნობა, აბსოლუტურად ყველგან, რომ დამძიმების შემთხვევები შემცირდა. ანუ შეგვიძლია მოსახლეობასაც უფრო მსუბუქად მიმდინარეობს, ვიდრე ანუ სხვა შტამების დროს, როგორიც იყო წინა შტამები. მოსახლეობაც უფრო მომზადებული დახვდა იმ მხრივ, რომ ნაწილი მოსახლეობის უკვე ვაქცინირებულია, ყველა მიცის, როგორ მიმართოს ექიმს, რა პრეპარატები მიიღოს გართულებამდე, ასე კატან სიცხის პერიოდში. თვითონ სამედიცინო პერსონალიც უფრო მომზადებულია, პრეპარატებიც, სამედიცინო სექტორიც უფრო მომზადებული დახვდა. Ну, ყველაფერი ეს განაპირობებს იმას, რომ ესე იგი იყლო ზოგადად გავრცელება, ასე ვთქვათ, და მძიმე პაციენტები, ასე ვთქვათ, მიმდინარეობა მიყო, დიახ. გასაგებია, კი, ცალსახად შეიძლება ესეც ვთქვათ, რომ აი მძიმე მიმდინარეობები არ არის, რადგანაც ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი შემცირებულია. თქვენ ახსენეთ ვაქცინაციის მნიშვნელობა. ჩემთვის სუბიექტურადაც და ობიექტურადაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ის ფაქტი, რამდენად, ასე ვთქვათ, მოქმედებს ვაქცინები ომიკრონის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ნარატივი იმის შესახებ, რომ მაგალითად ომიკრონის დროს საქართველოში არსებული ვაქცინები არ არის ეფექტური. ამაზე რა შეგვიძლია თქვა? შეიძლება ვაქცინებს და ომიკრონის ვაქცინებზე რეაგირებას შემიძლია ის თქვა, რომ ერთადერთი ვაქცინა, ანუ ბოლო ვარიანტი, ბუსტერის ვარიანტი არის ძალიან ეფექტური. ვაქცინა გავიმეორებ იმას, რომ არ ნიშნავს ლეტალობის გაქრობას ან საერთოდ COVID-ის არ დამართებას. მაგრამ ესე იგი, თუ ადამიანი მინიმალურ დისტანციას დაიცავს, ნიღაბს გაიკეთებს ან ხელის დამუშავებას გააგრძელებს და პლუს ამას იქნება ვაქცინირებული, მისი შანსები იქნება ვირუს დაინფიცირების ძალიან მცირე. და თუ დაინფიცირდება, გამოჯანმრთელებაც იქნება უფრო სწრაფი. ვაქცინაციას ყოველთვის აქვს აზრი და განსაკუთრებით არ მინდა მე ჩამომართვა, ასე ვთქვათ, რეკლამაში, რომ ყველაზე ეფექტური ვაქცინები საქართველოში არსებული ვაქცინებიდან იყო ფაიზერი. თვითონ ჩვენი პერსონალიც ფაიზერის ვაქცინით იყო ბომონდის პერსონალიაც ვაქცინირებული. შესაბამისად გართულებები, ვისაც დაგვემართა აღნიშნული ვირუსი, გართულებებიც იყო ძალიან მცირე.
Coelam să acționezi în dîdi mișnă. Coelam romeli ai tu când acționezi trom gada iti anet coronavirusul. Care zot romeli ștam zea sau bari romos. Mă gada uit ane se gîte. Cine atliste? Emberși, magram așa vaccini de boli să ajut arvi cabi. Amis chem de că rodisă chem uit a Pfizer că au câte pirueli vaccini ați mai oresta a omicronist cine boosterit. Nu da aflu de tertițelia cu virusul. Așem cuia mi-au cheltuit niște romiți stacionași zâlim bior paciente că tam a fost șeheba. Nu elementarul era cari scoala munda tauicva, tada mi-a nimeni nira bi unda ca wicketul tauci leblat, hele bi unda tauci mușau, șirata șeveț a dotro, iz doza romelic zogadat, șeileba adamian z organ și mohte sa da impicere buli adamian izgan. Nihvis mișovit mohte șențireba am șesun culi hairis, dar și s-a amisat organul și asta se bui imunul de ugele de bimo, hehebe, nimasu organul sarda imohteba virusis cauțeleba organul și amito. Vaccina scoala zdi din mișna loba zita, paciente bis umet esoba romelic clinica și hteba esicneva intensivul gan copileba, tu terapiul gan copileba. Ela hteba ziritadi procenti, 80% arian holme ara vaccinirebuli, argan virusi araris organismistvis natsnobi, zogadat gadatani shemdgomats virusi tovebs aramqari immunitets, imito ro erti tvis shemdeg, ori tvis shemdeg adamian sheizleba isev tavidan daimartos, amitom აუცილებელია ვაქცინა თავის დროებში ყველამ გაიკეთოს. Მე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ირჩევა იქნება ასეთი. გასაგებია. მადლობა ილია, მადლობა, მაგრამ რადგანაც ვახსენეთ, ზოგადად თქვენი კლინიკა და ის რომ თქვენ სტაციონარში მუშაობთ, ანუ COVID ექიმი ხართ, ჩემთვის ძალიან საინტერესოა თქვენს კლინიკაში, ანუ ფოთის ცენტრალურ საავადმყოფო ბომონს გულისხმობ, რამდენად მაღალია ამ ეტაპზე ომიკრონის მიმდინარეობისას მომართვიანობა და ჰოსპიტალიზაცია რამდენად მაღალია. Mi მაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ უკვე 15 რიცხვიდან 15 მარტიდან ანუ COVID კლინიკა აღარ იქნება და იქნება ჩვეულებრივი სტაციონარი. Ხო სწორია? Დიახ, ინფორმაციები. Დიახ, და რა არის ასე ვთქვათ ამის თავარი აპრიორი, ანუ რატო ხდება ეს? Შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საკმაოდ მცირია მომართვიანობა და ჰოსპიტალიზაცია და უკვე აღარ არის საჭირო ესეთი ჰოსპიტალიზაციის მიზეზი უკაცრავად. Შეიძლება იყოს ბევრი ფაქტორი. Პირველი მთავარი ფაქტორი რაც არის ის, რომ ზოგადად თვითონ ვირუსის გავრცელება შეიძლება იყოს მაღალი, მაგრამ დამძიმების პერიოდი არის მცირე, სწრაფად გამოჯანმრთელება ხდება ადამიანებში. Საერთოდ პაციენტის უმრავლესობა 2-3 დღეში გადაიტანს ხოლმე აღნიშნულ ვირუსს. Სახლის პირობებში ზოგადად ACT ქვეყანაში, ევროპის ACT ქვეყანაში არ ხდება ისე, რომ პაციენტი დადასტურების თანავე ხდებოდეს სტაციონარულ განყოფილებაში. Პირიქით არ შეიძლება ასეთ პირველი 3 დღე, როდესაც არის ვირუსის რეპლიკაციის პერიოდი, ორგანიზმში მოხვედრის პერიოდი. Ამ პერიოდში ორგანიზმს უნდა ჰქონდეს საშუალება, მიეცეს საშუალება, რომ დამოუკიდებლად იქნება ორგანიზმი თავად ამარცხებს ამ ვირუსს და ზოგადად ფაქტია, რომ ორგანიზმი ამ ვირუსს თვითონ ჩარევების გარეშე ამარცხებს. Ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, მივიღოთ სიმპტომური პრეპარატები ტემპერატურის პერიოდში, სისხლის დამწევები ხელის პერიოდში, ანუ ხელების საწინააღმდეგო და ასე შემდეგ. ვირუსის თვითონ ხასიათი განაპირობებს იმას, რომ სტაციონარით დატვირთული არ არის, პაციენტის გართულება არ ხდება, არ გადადის ის ფილტრის ქსოვილში და არ ხდება ის მძიმე დაზიანებები ისე სწრაფად, რომელიც იყო წინა პერიოდში. ამიტომ ეს არის ყველა აი ამის მიზეზი. ზოგადად კლინიკები ალბათ გადადიან სომატური პრინციპის კუნალობაზე, თუ ესე იგი გავრცელება და გართულებები არ იქნება ვირუსის, შესაბამისად ამ განყოფილებები დაუბრუნდებიან თავის რუტინულ მუშაობას. გასაგებია. Მადლობა, ილია, გასაგებია თქვენი პოზიცია, როგორც ექიმის, როგორც თერაპევტის, როგორც COVID კლინიკის სტაციონარის ექიმის. Მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენ უშუალოდ ჩვენ შემდეგ ფორმატზე. ეს არის კითხვა-პასუხის ფორმატი. Რამდენიმე კითხვა, რომელიც დღის განმავლობაში შემოგვივიდა ჩვენი მეცხრე ტალღის Facebook გვერდზე, ესენი არიან ის დაინტერესებული მაყურებლები, რომლებსაც იმედი აქვს, რომ ოჯახის ექიმისგან, თერაპევტისგან და ან ეპიდემიოლოგისგან გადაცემიდან მიიღებენ ასე ვთქვათ ამომწურავ პასუხებს. მე თქვენის ნებართვით დავიწყებ და წაგიკითხავთ პირველ კითხვას.
გამარჯობა, ორჯერ გადავიტანე ომიკრონი 10 დღის შუალედით, ვარ ძალიან სუსტა, თავბრუსხვევა მოგვსა შინელი, ღამე ვერ ვიძინებ, თუ არის ვინმე, ვისაც ასეთი სიმპტომი აქვს, გთხოვთ, მითხარით, ნერვიულობ, როგორ მოვიქცეო. აი, აინტერესებს. საინტერესო, რომ ომიკრონი რომ გადაიტანა პაციენტმა საიდანიც, ერთი მეორე იქნება ვაქცინირებულია, ზოგადად მე თქვა უნდა მეკნება, რომ მსგავსი კითხვების დროს იყოს დაზუსტება, ვაქცინირებული არის თუ არა პაციენტი. Zogadant რა მდგომარეობა აქვს ჩამფთელობის და ასე შემდეგ, ზოგადად რა ქრონიკული დაავადებები აწუხებს. Მესმის ბატონო ილია, თქვენ ზუსტად თქვენ ზუსტ ანამნეზი თხოვთ ახლა. ანამნეზი გჭირდება ზუსტი, თუმცა ეხა ესენი არიან ის ადამიანები, ვისაც უბრალოდ ისე ესმით კითხვის შინაარსი, როგორც ასე ვთქვათ აგზავნიან. კი ბატონო, ანუ თავბრუსხვევებს რაც შეეხება სისუსტეებს, რაც შეეხება ეს ჩვეულებრივად კორონავირუსი, ეს ბოლო ვარიანტი ომიკრონი Savis, ეს ვირუსების უყველა იმის გარდა რომ აზიანებს ფილტვის ქსოვილის ნეიროტოქსიური ვირუსი, შესაბამისად იწვევს თავის მხრივ გართულებებს ნერვული ქსოვილის მიმართულებით, რაც შეიძლება იყოს დასაბამი იმ გულისფრიალის, იმ უხასიათობის, იმ სისუსტის და ასე შემდეგ. ასევე ვირუსი ნებისმიერ სისტემას უქმნის პრობლემას, ამიტომ გადატანის შემდგომ დაახლოებით 1 კვირა 10 დღე ყველა პაციენტს შეიძლება ჰქონდეს მსგავსი სიმპტომები. ეს საშიში არ არის, დროთა განმავლობაში ეს თავისთავად გაივლის. Ну, სიმპტომურად შეიძლება ნებისმიერ ისეთი პრეპარატის მიღება, ან მიმართოთ იმ პროფილის ექიმს, რა მიმართულებითაც გვაქვს მაგალითად პრობლემა. გასაგებია, მადლობა ილია. გადავალ შემდეგ კითხვაზე. მოგესალმებით, სამი კვირის წინ გადავიტანე ომიკრონი, პირი და ყელი მეფიტება, ნუ სავარაუდოდ სიმშრალეს გულისხმობს. მაინტერესებს, ახასიათებს თუ არა ეს სიმპტომი და რით უშველო? კი ბატონო, მსგავსი სიმპტომები ჩვენ გვხვდება ხოლმე ხშირად ჩვენს პაციენტებში. არსებობს ასეთი სიმპტომი COVID ინდუცირებული ჰიპერგლიკემია პაციენტებს, რომლებსაც ცხოვრებაში შაქრიანი დიაბეტი არ ქონიათ, მაგალითად აქვთ ხოლმე რაღაც პერიოდის მანძილზე მომატებული შაქრის დონე სისხლში, რაც არ ნიშნავს, რომ ადამიანს დაემართა დიაბეტი ან მსგავსი რამ. Zogadat ომიკრონის და ზოგადად კორონავირუსის ერთ-ერთი თვისებაა, რომ იწვევს ორგანიზმში გაუწყლოვებას, ამიტომ არის, რომ ჩვენ ურჩევთ პაციენტებს სითხეების მიღება. ზოგადად კორონავირუსი ეს ვარიანტიც დაინტერესებულია სისხლის შედედების ფაქტორებში ცვლილებებით. Amito ყოველთვის საჭიროა ხოლმე გავაკონტროლოთ სისხლის შედედების ფაქტორები. ახლა რაც შეეხება რას გულისხმობთ, ანუ დედიმერისა და გულ-პროგრამის ჩატარება, ანუ გამოჯანმრთელებულ პაციენტს შეიძლება გაწერიდან ერთ კვირაში აუცილებლად ჭირდება ხოლმე გაკონტროლება სისხლის შედედების ფაქტორების. თქვენ შეიძლება გაწერას გულისხმობთ, ანუ სტაციონარს გულისხმობთ, სტაციონარიდან გაწერას? აი, სახლში თუ მიმდინარეობს ყოველგვარიანი სიმპტომებისან და გართულების გარეშე, მაშინ აუცილებლად მჭირდება ერთი კვირის შემდეგ მსგავსი ანალიზი. კი ბატონო, ესე გამოჯანმრთელებიდან ერთი კვირა 10 დღის შემდეგ, ნუ სასურველია ჩვენ გავიკეთოთ, ესე იგი, შედედების ფაქტორების ანალიზი, ანუ კოაგულოგრამა ჩვენ ენაზე რო ვთქვა. კი ბატონო. ახლა სიმშრალეს რა შეეხება, ეს ზოგადად არის გაუწყლოების შედეგი, რომელიც ვირუსმა გამოიწვია და ამ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ სითხეები. ეს ნერვული ფაქტორი შეიძლება იყოს, ნერვული ქსოვილი, ვეგეტაციური ნერვული სისტემის ასე ვთქვათ გაღიზიანების ფონზე მოხდეს ეს. ამიტომ ამ შემთხვევაში რაღაც საგანგაშო ნიშანი არ არის. ორად ორი რამ შეიძლება გავაკეთოთ, ერთი მივიღოთ სითხეები ამ შემთხვევაში და მეორე შევიმოწმოთ ასე ვთქვათ ну шакари асо шакрис доне организмში глюкозის დონე ბოლოს ძალიან კარგი. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. გამარჯობა, სამი დღე მქონდა სიცხეები 38-39, გუშინ შედარებით დაბალი, დღეს უკვე აღარ მაქვსო, თუმცა დღეიდან დაიწყო სურდო, გულმკერდის არეში ტკივილი და რამდენად არის ეს საშიში, ოქ წერს ჩვენი პაციენტი. Pacientii s-au pus și pot fi mai მაგითა რაც შეეხება ამ ტემპერატურას, მე მინდა მაყურებელს ყოველდღე ყველას ვინც გვისმენს დადასტურების თანავე კლინიკაში მომართვა არ არის აუცილებელი. ომიკრონის შემთხვევაში ვირუსი მიმდინარეობს მწვავე და განსხვავებულია წინა ვირუსისგან, განმეორდება, იწყება მწვავე და მთავრდება სწრაფად.
Amito ori sami dris shemdeg unda gavaketot auchilebat analizebi aris standardi chveni analizebi sa chem mushavebuli aq chandan saministros da zogadat e covid ganqopilebs analizebi da auchilebat gaviketot msgav shemtkhovashi erti filtrebis rentgeni ikneb es is virusi aris romelis chven gonia da rame romar gamogeparos Rațeșeba, auzilebeli arări să facă pacienti romanți sau ori trecut să conda auzilebulat moțes clinică și. Rațeșeba, am să auzilebeli amismartvarogut cu noi. Cibat, da, auzilebulat ojachsekim sta ucașirist, da, ojachsekimis controlis kfeș, canahorcelos, წეს მაყურებელი. Ну, ალბათ COVID-თან დაკავშირებით გადატანილი აქვს. ხო, ანუ დაზუსტებული არ აქვს, შეიძლება ეს არის გადატანილი COVID-ი ან post-COVID-ი, ან შეიძლება იყოს მიმდინარე COVID-იც. Ჩვენ გვიძლია ორივეზე ვისაუბროთ. Ну, მიზეზებს გააჩნია თუ გულის აჩქარებები პაციენტს მანამდე ჰქონდა, ასე ვთქვათ, ანუ ჯერ მიზეზი უნდა გავიკოთ გულის აჩქარების მიზეზი რა შეიძლება იყოს ერთად შეიძლება. Ну, აუცილებლად კარდიოლოგს უნდა მიმართოს და უნდა დადგინდეს ზოგადად მიზეზი რა იყო. Თუ ეს უკავშირდება რაიმე ფორმით ასე ვთქვათ, კორონავირუს ან კორონავირუსის შემდგომ პერიოდს, კი ბატონო, მაგ შემთხვევაშიც კარდიოლოგს უნდა მიმართოს, ამიტომ კონკრეტულად რაიმე პრეპარატის დამამშვიდებლის მიცემა ზოგადად არალეგალურად მიგაჩნიათ ამ ეტაპში. გასაგებია. Კარგით, გადავიდეთ მაშინ შემდეგ კითხვაზე, რადგანაც ასე ვთქვათ, დროში რომ ჩავეტიოთ, მიჩვენია რომ ეს მარტივად და უცებ გავცეთ პასუხები ყველა კითხვას. Შემდეგი კითხვა, მაქვს ახსრების ტკივილი, ხველა თავის ტკივილი წელის გუშინ 29 მომცა სიცხე, ყელიც მტკივა, დღეს 38 მაქვს, რამდენი ხანი იცის ომიკრონმა სიცხე და რამდენად არის Și ეს ყველაფერი ასე ვთქვათ სიმპტომები კორონავირუსის. Zogadat, tu pacientis მდგომარეობა ანუ იწყება მაღალი ტემპერატურებით და მესამე დღესაც უკვე პაციენტს აქვს მაღალი ტემპერატურა, მან აუცილებლად უნდა მიმართოს ოჯახის ეკიმს. Გაიკეთოს ის ანალიზები, რაც თქვით და ასევე უნდა ჩაიტაროს ინსტრუმენტული გამოკვლევა, რასაც ქვია რენტგენი გადაიღოს და უნდა გავიგოთ, უნდა მოხდეს ჩარევა მედპერსონალის ამ შემთხვევაში. ბატონო ილია, აქედან გამომდინარე მე გამიჩნდა ერთი ასეთი კითხვა. Რამდენად აუცილებელია COVID-ის მიმდინარეობისას, ანუ დამძიმებული COVID-ის COVID-ამდე, სანამ დამძიმდება სიტუაცია, მანამდე კატეკვლევა. Იმიტომ რომ ძალიან ხშირია და ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს, რადგანაც სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ეს იყო ფასო COVID-ის მიმდინარეობისას და ჭირდებოდათ, არ ჭირდებოდათ, მიმართვა იყო ექიმის, არ იყო, მაინც ადამიანების უმრავლესობა დაჟინებით ითხოვდა კატეკვლევას. Რამდენად თქვენ როგორც თერაპევტი, რამდენად შეაფასებდით ამ ფაქტს დადებითად ან უარყოფითად? Ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრი. Ერთადერთი მე რა შემიძლია ვთქვა მსგავს თემასთან დაკავშირებით, ზოგადად ზედმეტი რენტგენოლოგიური დასხივება ორგანიზმისთვის არ არის ხოლმე რეკომენდირებული ერთი რენტგენის დასხივებს, რაც შეეხება ზოგადად სულ სხვა დაავადებებს იწვევს პაციენტს, რომელსაც ძალიან მსუბუქი დაზიანება აქვს, ანუ სიმპტომი აქვს, მაგალითად ერთი დღე ჰქონდა სიცხე და საერთოდ აღარ აქვს. Არ არის აუცილებელი ამ კომპიუტერული ტომოგრაფიის გაკეთება, მე ასე ფიქრობ, თუ სიმპტომები საერთოდ არ აქვს. Ზოგადად სტანდარტულად ადამიანის ცხოვრებაში ერთ რენტგენს უნდა იკეთებდეს წელიწადში ერთხელ, შემოწმების მიზნით, ასე ვთქვათ, პროფილაქტიკის მიზნით, მაგრამ რა ყოველ გაცივებაზე, მაგალითად გაზაფხულზე და შემოდგომაზე კომპიუტერი რო გადავიღოთ, ეს ორგანიზმს უფრო დიდ ზიანს მივაყენებთ. Vitre, raime informația. Gasegebia, Ilia, tkveni poziția, zustat are gasegebi. Tsavi kitkhava shemdeg kitkhvas. Coronas gadatanis shemdeg 8 tsilis bavsh ra vitamini mivtse, aris zalyan sustad da umadodo gtsers tkveni mamulebi. Nu, shemtkhovashi pediats unda mimartos autsileblat. Teh. Sqas veraperse. Komentas zogadat pediats unda mimartos
ისეთ პედია სასურველი რომელიც COVID-დებს მკურნალობს ასეთ. Კიდევ ერთი კითხვა აქვს, ძალიან საინტერესო ისიც, რომ COVID-ის მიმდინარეობისას მოზრდილებიც მათ შორის იღებენ სხვადასხვა სახის ვიტამინებს ექიმის დანიშნულების გარეშე. ანუ ხშირად ვერ ხერხდება ოჯახის ექიმებთან დაკავშირება და ალბათ ხვდებით რატომაც ხო დღეში, როდესაც 1000-ობით და 10000-ობით ახალი ინფიცირებულია, შეიძლება სამი დღე დადასტურებიდან ისე გავიდეს, რომ ოჯახის ექიმს ვერ დაუკავშირდეს. Pacientii sunt tot amasem să curăbă, tu ne gada cemat. Da, e talien popularul e, a sunt cuat C-vitaminist, D-vitaminist, da, tutis mireba. Ramdenet recomandire bulia, zogara, tu scapsi sa fi stana mate. Tu pacienți au scamot stile, am scamot si vitamine, bis mire, bis ponze, da, ne cartule, marconia, șeul e tau suplat miros. Este preparate bi vitamine, bi mire, ba recepti scare și ideba holme aptia kepsi. Dacă anumitați tașul bulia, რომ მსგავს პრეპარატებს, ну, ეს ვიტამინებს რაც შეიძლება საერთოდ ოტისებშიც არ გადის, ანუ ადამიანს შეუძლია საკვები დანამატია და თავისუფლად შეუძლია მიიღოს, მაგრამ მიღების დოზებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და რაოდენობა სამის შესახებ აუცილებლად ვიდმესთან კონსულტაცია უნდა გაიაროს, იმიტომ რომ კი ბატონო შეიძლება მიიღოს C ვიტამინის, D ვიტამინის, მაგრამ რა რაოდენობით, ანუ სპეციალისტთან უნდა დააზუსტოს. გასაგები, ანუ კომბინაცია შეიძლება, თუმცა რაოდენობა უნდა განსაზღვროს ექიმმა აუცილებლად. კარგით. გადავალ შემდეგ კითხვაზე, რაც COVID-ი დავასრულა, მაწუხებს საშინელი სპაზმური ხველა, ანალიზებშიც და რენტგენშიც არაფერია, ვსვამ ნოშპას და ევფილინს, თუმცა უშედეგოდ მირჩიეთ, რა მოვიმოქმედო? წერს ჩვენ რომელ პრეპარატებს იღებს უბრალოდ? ნოშპას და ევფილინს, ანუ სავარაუდოდ სპაზმის მოსახსნელად იღებს ამ ორ მედიკამენტს ერთად. Კი ბატონო, ესე იგი, რაც შეეხება ხველას, შალი ხველა COVID-ის შემდეგ. COVID-ის შემდგომ ეს ჩვეულებრივად ხდება ხოლმე, ზოგადად ომიკრონის შემთხვევაში ზემო სასუნთქი გზების დაზიანება ხდება, ასე ვთქვა, და შალი ხველა პაციენტ შეიძლება ერთი კვირითაც და 10 დღითაც შეიძლება გაჰყვეს, მაგრამ ეს ასე ვთქვათ, არ არის დამძიმების მიმანიშნებელი, რაიმე გართულების მიმანიშნებელი, სიმპტომურად ხველის საწინააღმდეგო პრეპარატები შეუძლია მიიღოს ან დაუკავშირდეს სპეციალისტს, რომელიც ურჩევს მშრალი ხველის საწინააღმდეგო პრეპარატების მიღებას. Zogadat arseobs ori sakhis khveli satsinaaglego preparatebi, erti aris sveli nakhveliani khvelis dros misagebi preparatebi da meore mshali khvelis dros. Tu patsienti romelits sats aks mshali khvela miigebs sveli ase vtkat sveli khvelistvis gan preparats, misi khvela ki ar shetsqdeba pirikit gazlierdeba da upro spazmuri da zlieri gaxdeba. Amito qovelts jirdeba khasiati gavigot khvelis da მას შემდეგ ასე ვთქვათ, ვუმკურნალოთ ამ პრობლემას. გასაგებია ილია და დღეისათვის ბოლო კითხვა, რომელიც არის შემოსული და ჩვენ ასე ვთქვათ დროშით რომ ჩავჯდეთ, დაგიკითხავთ მოკლედ ბოლო კითხვას. COVID-ის შემდეგ დაწყებულ თმის ცვენას როგორ უშველო? საკმაოდ ასე ვთქვათ აქტუალური კითხვა თმის ცვენა COVID-ის შემდეგ. Უბრალოდ პრობლემის გადაჭრის გზა არის საკმაოდ აქტუალური თემა. საინტერესო კითხვა. Და შეიძლება ვურჩიოთ ამ პაციენტს. Ну, მე ჩემიშდება, რომ ეს თმის ცვენა შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, გაძლიერებული, ну, უნდა გავიგოთ ჯერ მიზეზი, უნდა იყოს გამოკვლეული ზოგადად რატომ ხდება. ზოგადად უნდა მიმართოს ან დერმატოლოგს, ან სპეციალისტს, რომელიც ნუტრიციოლოგს, რომელიც ურჩევს რა კვებითი დანამატები მიიღოს პაციენტმა, თუ არის ჰორმონული მაშინა, ენდოკრინოლოგს და ასე შემდეგ. ზოგადად როგორ უნდა დაადგინოს მაშინ ასეთი კითხვა გამიჩნდა? უნდა დაიწყოს ალბათ დერმატოლოგიდან უშუალოდ, ვისაც ეხება ეს. კი ბატონო, და მიზეზებს უნდა მიიყვეთ და გამოვიკვლიოთ. ზოგადად მე მინდა დავამატო ერთი რამ, რომ პაციენტებს, რომლებსაც აი რაიმე დაავადება აწუხებთ ხოლმე COVID-ის პერიოდში, ეს მწვავდება, მე ამგონია რომ მანამდე არ ქონოდა რაიმე თვის ცვენის რაღაცა უფრო მცირე ხარისხი და ამ შემთხვევაში მოიმატა. გასაგებია. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე უშუალოდ კორონავირუს რაღაც თმის ფოლიკულს არაზიანებს? კი ბატონო, უბრალოდ წარმოაჩენს პრობლემას. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ ასე დადასტურებულად, ვერც ჩვენ ვერ გეტყვით, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს იყო ერთ-ერთი
ფაქტორი, რამაც განათულა მიმართულებით სიტუაცია. გასაგებია, მადლობა ილია გადაცემაში მონაწილეობისთვის და ასეთი ამომწურავი და სწორი პასუხების მოწოდებისთვის. Მე ჯანმრთელობას გისურვებ და წარმატებებს თქვენ საქმიანობაში. მადლობა, კაი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა კი ამით დასრულებულია. ერთმანეთს შევხვდებით ხვალ, მე კი შეგახსენებთ მანამდე, რომ აუცილებლად დარეკეთ მეცხრე ტალღის Facebook პირად ცხელხაზზე 557 31 37 და პირდაპირ ეთერში დაუსვით შეკითხვები ექიმებს ან გამოაგზავნეთ კითხვები მეცხრე ტალღის Facebook გვერდზე და ჩვენ აუცილებლად გავაშღერებთ თითოეულ მათგანს პირდაპირ ეთერში. მადლობა. Пасухопс Экиме.